როგორ უნდა მოქცეულიყავით, რა უნდა გაუკეთებია გეგმა სამოქმედო, ხო ახლა სულ ამბობენ გეგმა გეგმა და ჩვენ რამოდენიმეჯერ დავდეთ სხვათა შორის სხვებსაც ჰქონდათ ასეთი მოსაზრებები, მაგრამ ერთ-ერთი მთავარი შეცდომა რა იყო იცი? შედეგზე არ ვიყავით შეთანხმებული, იმიტომ რომ როგორ არის ეს ახლა ოპოზიციაში არის პოლიტიკური პარტიები, რომლებსაც მარტო საპარლამენტო არჩევნები უნდათ. Არის პოლიტიკური პარტიები, რომლებსაც საპარლამენტო პარტიები ეს არჩევნები არ უნდათ, იმიტომ რომ ელემენტარულად ბარიერს ვერ გადალახავ. Ამიტომ ამის ჩაშლაზე მიდიან. Არის პოლიტიკური პარტიები, რომლებსაც მარტო საპრეზიდენტო არჩევნები უნდათ. Ამიტომ როგორ არის, იცით, დაჯგუფება უნდა მოხდეს ინტერესთა თანხმობით და არა ის, რომ ის ჩემი ახლობელია, ჩემი ნათესავია, ჩემი ეს არის მეგობარია ბავშვობის სიყრმის და ასე შემდეგ. Არავითარ შემთხვევაში ამას ეს პრიმიტივიზმია სხვათაშორის. Პირადი ურთიერთობები ეს მოსულა ცხოვრებაში, მაგრამ პოლიტიკაში სიყვარული და სიძულვილი ორივე შემაფერხებელი ფაქტორია. ეს მიყვარს და ამიტომ იმასთანა ვარ. Მე პოლიტიკოსებს გულისხმობ, ამორჩეველს კი არა. Და მე ეს მძულს და იმას არ გავეკარები, ეს არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. ცივი გონება არის პოლიტიკოსის მთავარი ნიშანთვისება და ცხელი გული და არა პირიქით. ადუღებული ტვინი და ცივი გული. ბატონ გუბას, გარდა საარჩევნო გარემოს ცვლილების, თქვენ როგორც ერთ-ერთი რეიტინგული პოლიტიკური ძალა, რას შესთავაზებთ კიდევ ოპოზიციას როგორც გამაერთიანებელს? ეკა ეს ისეთი მნიშვნელობის საკითხი, ეს არის ანი და ხო ეს საერთოდ პრობლემების. Პოლიტიკის ცხოვრების, პოლიტიკაში ცხოვრების და პოლიტიკური ცხოვრების საერთოდ მთავარი თემა არის არჩევნები, როგორ ტარდება ქვეყანაში. აი ერთ მაგალითს გეტყვით რა. ბირმა იყო ასეთ სახელმწიფო სახელი გამოუცვალეს, მიანმა ქვია ახლა იმას. ბირმას მართავს უკვე რამოდენიმე ათეული წელია სამხედრო ხუნტა. ეს არის აბსოლუტურად იზოლირებული და ჩაკეტილი ქვეყანა. იქ ჩატარდა არჩევნები, სადაც ოპოზიცია მოიგო 82-20. Უბრალოდ მე სამხედრო ხუნტამ ეს არჩევნების ანულირება მოახდინა, ანუ გაუქმა, თორემ თვითონ არჩევნები კი არ გაუყალბებია. ახლა როგორ არის, იცით, ახლა იგივე ევროკავშირის დასკვნაში. მთავარი პრობლემა რა არის ქართული საარჩევნო სისტემის? სიები. ანუ როგორ არის, იცით, ამ ქვეყანაში 15 წლის განმავლობაში ერთი ადამიანი ერთ ხმას არ ნიშნავს. ერთი ადამიანი შეიძლება ნიშნავდეს 25 ხმას. და რა გამოვა ამ ქვეყნიდან? ამიტომ ჩვენ როცა ვამბობთ ახლა, ხო, ჩვენ ამ მოთხოვნებშიც მაქსიმალურად ვამარტივებთ მოთხოვნებს, იმიტომ რომ ახლა 250-მდე მუხლი არის საარჩევნო სისტემაში, ხო? ჩვენი ერთადერთი მოთხოვნა და თავადი მოთხოვნა რა უნდა იყოს? დევიზი ქართული საზოგადოების: ერთი ამორჩეველი, ერთი ხმა. ეს არის ბიომეტრია. ანუ ადამიანი ერთხელ რო შევა საარჩევნო უბანში, ის მეორეჯერ ვერსად ვეღარ უნდა შევიდეს და თუ შევა, წავა ციხეში. და ამისი აღჭურვა, ამისი განხორციელება, ხა ჩვენ მთელი თვეების განმავლობაში ვიმუშავეთ, მარტო ჩვენ არ გვიმუშავია, მინდა გითხრათ, სხვა პოლიტიკური პარტიებიც ერთად მუშაობდით, ამიტომ ავტორები ყველანი ერთად ავართ ამ საქმის, ქართული ოპოზიციის მნიშვნელოვანი ნაწილი. ეს ისეთ დონეზე არის დამუშავებული, რომ მიზეს, აი მაგალითად შეიძლება მოგვიდოს მიზეს ხელისუფლება ძვირიჯდება, არავითარ ძვირიაჯდება, 8 მილიონ ნახევარი დოლარი ჯდება. ეს საბაზრო საცალო ფასებით. Და თუ შენ მთელი ქვეყნის აღჭურვას აპირებ ამით, იქ შეიძლება საერთოდ უფასოდ მოქცეს იმ ფირმამ, უცხოურმა ფირმამ, მისთვის დაფასება არის, რომ ქვეყანაში მისი აპარატურით არჩევნები ტარდება. ისეთ დიდ ქვეყნებში ჩატარდა, მრავალრიცხოვან ქვეყნებში, ესა როგორც არის ბანგლადეში, ნიგერია, ბრაზილია, იგივე ვენესუელა. ხო, ამიტომ ეს ისეთ საკითხი, თავადი საკითხია რა. მე ერთი ჩემი ხმა მინდა რომ მივიდეს ადრესატამდე, ანუ ჩემი განწყობა. Და არა ის, რომ ერთი კაც მიცემენ ნატპირადობის მოწმობას, თან იუსტიციის სამინისტრო მიცემს, სადაც გაეხარდება, აძლევს და არ. ბატონო გუბაზ, არჩევნების შემდეგ ოპოზიცია ძალიან გააქტიურდა და გარდა თქვა საარჩევნო გარემოს ცვლილებებისა, გაჩნდა სხვადასხვა ახალი იდეებიც. მე გულისხმობ ამ შემთხვევაში კონკრეტულად სოზარ სუბარის ახალ ნაციონალურ იდეას და ძალიან მაინტერესებს თქვენი მოსაზრება მასთან დაკავშირებით. გია, ოღონდ ამაზე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ვისაუბრებთ, გადაცემაში რეკლამის დრო. თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს, ჩვენი სტუმარია გუბას სანიკიძე. ბატონო გუბას, გავიმეორებთ ჩემს შეკითხვას. საუბარი იყო სოზარ სუბარის იდეაზე, ახალ ქართულ იდეაზე, რომელსაც უკვე გამოუჩნდა მხარდამჭერები. რას ფიქრობთ მსგავსი სახის იდეების მხარდაჭერაზე? თუ ფიქრობთ, რომ შეიძლება თქვენს მათ რიგში აღმოჩნდეთ, ვინც მას უჭერს მხარს? იცით როგორ არის, ქართული იდეით მე ჯერ კიდე ახლა ძალიან ღრმა ბავშვობიდან ვარ
დაკავებული ახლა. Რა თქმა უნდა, ეს მისასალმებელი თემა არის და სოზარის მხრიდანაც ეს ძალიან კარგი არის, თუმცა ეს აქ ახალი არაფერი არ თქმულა, უბრალოდ საკითხია დასმული, რომ აი რახან საზოგადოებას ოპოზიციას აქვს პრობლემა ბელადის მოძებნის და მე ვთვლი რომ ეს პრობლემა არ არის პირიქით კარგი არის თუ სხვანაირად შევხედავთ, იმიტომ რომ ბელადები არ ვარგა ხოლმე ასეთ საქმეებში. ბელადი თემა უნდა იყოს, ანუ იდეა უნდა იყოს, ხო, თქვათ გრძელვადიანი დარგების განვითარება, რა ჭირდება ქვეყანას, რა არ ჭირდება, საგარეო ორიენტირები როგორი უნდა იყოს, საშინაო როგორი უნდა იყოს, რა არის სტრატეგიული ინტერესები. Რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფორუმისათვის. ეს ასეთი მიდგომა საკითხის მიმართ არის აბსოლუტურად მისაღები, იმიტომ რომ ეროვნული იდეა ეს ჯერ კიდევ ახლა ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე ჯერ კიდევ ფარნავაზიდან და ქუჯიერისთავიდან მოდის და მე ყოველთვის განახლება ხდებოდა. მე ვფიქრობ, რომ ქართულ საზოგადოებას ასეთი განახლება ჭირდება დღეს, ანუ ახალი სულის კვეთება, იმიტომ რომ პრაგმატიზმმა, ზედმეტმა პრაგმატიზმმა იცის ადამიანისა და საზოგადოების მოგუდვა. და ჩვენ ძალიან პრაგმატიზმში გადავარდით ახლა. რაციონალიზმი ცუდი არ არის, ისევე ეს მარტო რაციონალიზმი ცუდია, ისევე როგორც ირაციონალიზმი ცუდია, მაგრამ ამის ზავი, ამის ნაზავი არის საჭირო ახლა. ჩვენ ზედმეტად გადავარდით რაციონალიზმში. მარტო რაციონალიზმი არ ამართლებს. ყოველდღიური ცხოვრება, ხვალინდელ დღეს რო არ გეგმავ, ასე ვცხოვრობთ, ხო, თითოეული ჩვენთაგანი დილით რო ვიღვიძებთ, გეგმავთ დღევანდელ დღეს, საღამოს როგორ დამთავრდება. ჩვენ გრძელვადიან დაგეგმა აღარა გვაქვს, როგორც მოქალაქეებს, ადამიანებს, ისევე ერსაც არა აქვს. ჩვენ არ ვიცით, როგორი ყოველას გვინდა კარგი ქვეყანა, კარგი საქართველო, მაგრამ როგორი უნდა იყოს, ამაზე არანაირი შეთანხმება არა გვაქვს და მეცაც გეტყვით, ამას დებატები არ მიდის საერთოდ. როგორი უნდა იყოს ჩვენი ქვეყანა ჩვენ სიცოცხლეშივე და ჩვენი სიკვდილის შემდეგ, ანუ ჩვენი შვილები, ჩვენი შვილები როგორ უნდა ცხოვრობდნენ, რანაირ ქვეყანაში უნდა ცხოვრობდნენ, გარეთა ვითარებას ანგარიში როგორ უნდა გაუწიოთ, რას უნდა გაუწიოთ ანგარიში, რას არ უნდა გაუწიოთ ანგარიში, ამაზე საუბარი არ არის. სოზარმა გახსნა, ანუ განახლება მოხდა ამ თემის, თუმცა ახლა ჩემთვის ეს სიახლე არ ყოფილა ნამდვილად და არც ფორუმისთვის არ ყოფილა ეს სიახლე, რა, იმიტომ ფორუმი სულ ყოველთვის ამაზე საუბრობს, რომ ქართული იდეა გადაარჩენს ამ ქვეყანას. მაგრამ სოზარმა ახალი სულისკვეთება შეძინა ამას და ცუდი არ არის, რა თქმა უნდა. გარკვეული შეშფოთება ოპოზიციურ სპექტრში გამოიწვია ეგრეთ წოდებულმა მიუნხენურმა შეკრებამ. თქვენიცით, იქ ერთმანეთს ხვდებოდნენ ირაკლი ოქრუაშვილი, ლევან გაჩაჩილაძე, ზურაბ ნოღაიდელი, ეროსი კიწმარიშვილი. სხვადასხვანაირი შეფასებები წამოვიდა ამ შეხვედრის. მათ უწოდებენ რევანშისტებს, ამბობენ, რომ არის საშიშროება, რომ მოხდეს თქვათ სახელმწიფო გადატრიალება მათი ხელით, უფრო სწორად იყოს ამის მცდელობა. მაინტერესებს თქვენი შეფასება აი ამ ერთგვარი ჯერ ჩამოუყალიბებელი ალიანსის. ეკა, მე არ მაქვს არანაირი ინფორმაცია, რაზე იყო საუბარი. ცუც მე ვერაფერს ვერ ხედავ, თუმცა ფორუმი ამ ფორმატში და ამ პოლიტიკურ ძალებთან არ გეგმავს ურთიერთობას. საერთოდ პოლიტიკაში აფრის აკრძალვა არ არსებობს, ტაბუდადებული თემაც არ არსებობს. დღეს ჩვენ არა გვაქვს არანაირი აქტუალური არ არის ეს თემა. თუმცა მიუნხენში შეკრება რატო განიხილება, ასე აშინებენ ხოლმე ხალხს, აი მიუნხენი და ისა და იქ საწყალი ჩეხოსლოვაკია გაწეწეს, ახლა ესენი უპირებენ. ასე არ ვთვლი მე არავის არ ვთვლი მოღალატედ, გარდა საერთოდ ადამიანს არ ვთვლი. მე საქმეებს ვთვლი ღალატად და კაიგვარიანი ღალატები აქვს ჩადენილი ამ ხელისუფლებას ქვეყნის მიმართ. რაც შეეხება ახლა მათ შეკრებას, მე ინფორმაციას არ ავფლობ რა თემაზე იყო საუბარი. ერთ-ერთი თემა, როგორც ვიცი, სწორედ სოზარს უბარის იდეა იყო. ხო, არ არის ეს აკრძალვა, არავის არ მიუწია არავისთვის უფლება ვინმე სადმე შეკრება აკრძალოს. დანარჩენი ნახოთ ახლა, გამოვა ეს ამბავი, არ გამოვა. გულწრფელად გეტყვით, ჩემთვის ისეთი დიდი მნიშვნელობა ახლა არ აქვს, თუმცა შეიძლება აქტუალური გახდეს რაღაც ეტაპზე. ეს მათზეა და მათ მარიფაცე არის დამოკიდებული, რას როგორ და რანაირად მოაბამენ თავს. დანარჩენი ნახოთ. მე ცუდად არ ვაფასებ, ისევე როგორც ახლა არ ვთვლი, რომ ახალი საქართველო დაიბადა მიუნხენში, ასეც არ ვთვლი. ბატონო გუბაზ, ასევე საკმაოდ დიდი შეშფოთება მოყვა გერმანულ პრესაში გამოქვეყნებულ ინფორმაციას, რომლის მიხედვითაც 2009 წლის აქციების დროს კრიმინალური გადატრიალება მზადდებოდა საქართველოში. ამას როგორ შეაფასებთ? კახა შარტავამ საკმაოდ სკეპტიკური შეფასება მისცა. ხო, არ ვიცი, მე ახლა
Kriminal, vin, vis, kuba, meyalı. Şu an aktörü de kalıp çartılıyor, ama